90-იანი წლების დასაწყისიდან მოყოლებული სხვა მრავალ პრობლემასთან ერთად, საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე მტკივნეულ პრობლემად იქცა მიგრაცია. ფინანსურ კრიზისის გაქცეულმა ქართველებმა ბოლო 25 წლის მანძილზე მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში გაიდგეს ფესვები. საქართველოდან მილიონზე მეტი შრომითი მიგრანტია გასული. ასე შეიქმნა მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ქართული დიასპორები. თუმცა სადაც არ უნდა იყოს, ქართველი მაინც საქართველოში ასულით და გულით. გარდა იმისა, რომ ქართველი ემიგრანტები საკუთარ ოჯახებს ეხმარებიან, ისინი არც საქვეყნო საქმეს ტოვებენ უყურადღებოდ. სწორედ მათი დახმარებით და ორგანიზებით შეიქმნა უამრავი საქველმოქმედო ფონდი თუ ფინანსური ორგანიზაცია, რომელიც სერიოზულ დახმარებას უწევს საქართველოში სოციალურად დაუცველ ოჯახებს. ქართული დიასპორის კვირეული, რომელიც უკვე ტრადიციად იქცა, სწორედ ქართველი ემიგრანტების საქართველოში შეკრებას და მათთან ერთად იმ იდეების შემუშავებას იმსახურება, რომელიც მათ კიდევ უფრო დაახლოებს სამშობლოსთან და მათ გამოცდილებას ქვეყნის საკეთილდღეოდ წარმართავს. განსაკუთრებული ყურადღება ექცევა ისეთ ადამიანებს, ვინც წლების განმავლობაში სამშობლოდან შორს ცხოვრობდნენ, მაგრამ ბოლო წლებში უკან დაბრუნდნენ და საკუთარი ბიზნესი თუ სხვა პროექტი თავის სამშობლოში სურთ განახორციელონ. ასეთი ადამიანებისთვის სპეციალური ფონდები არსებობს, რომელიც მათ ფინანსურ დახმარებას უწევს. ჩვენ თანეთად იმყოფებოდა საერთაშორისო ორგანიზაცია IOM-ის ხელმძღვანელი ქალბატონი ილიანა დერილოვა, ჩვენ უპირველეს ყოვლისა ვეწვიეთ ელავს, სადაც დავათვალიერეთ რამდენიმე მცირე საწარმო, რომელიც ამ ორგანიზაციის ხელშეწყობით იქნა შექმნილი და ეს არის ნაუშად უცხოეთიდან დაბრუნებული ქართველების საწარმოები. პატარა საპარკი მახერო, პატარა სასტუმრო, პატარა მაღაზია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ ორგანიზაციის ჩვენთან თანამშრომლობა. საზღვარგარეთ მცხოვრებ ქართველთა შორის ყველაზე გამორჩეული ადგილი იმ ემიგრანტებს უჭირავთ, რომელთა ცხოვრებაც საქართველოდან შორს უკვე საუკუნეებს ითვლის. ასეთია ფერეიდნელების, ლაზების, მუჰაჯირთა შთამომავლების, ისტორიულ ჰერეთში მცხოვრები ქართველების, ეგრეთ წოდებული ინგილოების თუ სხვათა ისტორია, რომელთაც სამშობლოდან შორს საკუთარ შთამომავლებს უამრავი დაბრკოლების მიუხედავად შემოუნახეს ქართული კულტურა და ტრადიციები. სწორედ მათი დახმარებით და უდიდესი ძალისხმევით საქართველოდან ასეული კილომეტრით მოშორებულმა გოგობიჭებმა იციან, რომ ისინი ქართველები არიან, რომ მათ განსხვავებული უძველესი კულტურა და ტრადიცია აქვთ. აქვთ სამშობლო, რომელსაც ისინი ენატრება და უყვარს. სწორედ ამიტომ მათ საქართველოსთან დაახლოებას და ახალგაზრდა თაობის საქართველოში მოწევას გამორჩეული ყურადღება უნდა მიექცეს. ძალიან გაგვიხარდა. ბევრ ქვეყნიდან დელეგაცია ჩამოვიდა. ჩვენ საქართველოში რა ქეთდება, რა ბიზნესია, საზღვარგარეთიდან, თურქეთიდან, რა ვიცი, ესპანეთიდან, უკრაინიდან, სასომეხეთიდან, აზერბაიჯანიდან ბიზნესმენები აქ საქართველოში მოდიან, რა საქეთებენ, როგორ აქეთებენ. ეს ეკონომიური ერთიერთობა როგორ მიდის, ეს ყველაფერი გევგეთ. ჩვენ თვით ძალიან ისიყო რა. ძალიან კარგი რაც ხაიყო, ჩემი წინაპრები გურული ვარ. ჩვენ ხიდის თავიდან ძველი გადასახლებულა აჭარიდან წასულან თურქეთში. არის ისტორია ისე მოხდა, რომ ჩვენ დუმბაზიები, ზოქი დუმბაზიები თურქეთში ცხოვრობ ჩვენ და წარანშენი თლატნათესევები ცხოვრობენ საქართველოში. საცხოვრებლად ჯერ არა, მაგრამ ყველას აინტერესებს რა. ახალგაზრდებს საქართველო აინტერესებს. სამშობლო, ჩემი წინაპრები საიდან წამოვიდნენ, სად იცხოვრეს და მე აქ თურქეთში გადმოსახლდნენ, ყველას აინტერესებს. ერთის იმის გარეთ რა აინტერესებს, იცი? კულტურა აინტერესებს. წერა-კითხვა აინტერესებს, ქართული ასოების დასავლა და ქართული ენა სწავლა აინტერესებს. იმის წინ ჩვენი ნეგოლში კურსები გავსხენით. მაგრად მიდის კურსები. ახლა ზამთარში კიდევ უნდა დევწყოთ. 60-60-60 ასე სამი თვე სეზონით ვაკეთებთ. ყველა დიდ სიხარულით მოდიან და ქართულ ასოებს და ქართულ წარაკითხვას და ქართულ ენას სწავლობენ. ჩვენ ერთად ვახორციელებთ სხვადასხვა საქმეს საქართველოში. აგრეთვე ყველა ქართველს, რომელიც კი საქართველოდან საზღვარგარეთიდან არის ახალი დაბრუნებული, ან ვისაც ბიზნესის განხორციელება უნდა საქართველოში, ჩვენ ხელს უწყობთ. პარალელურად ჩვენ ხელს უწყობთ და ვაძლევთ სხვადასხვა ხარდაჭერას, როგორც იურიდიული, ასე ფინანსური, ასევე სხვადასხვა ხარდაჭერას ნებისმიერ ბიზნესის საკითხში. აბსოლუტურად ყველა ჩვენი დანარჩენი დიასპორის წარმომადგენლებს და რა თქმა უნდა, ი კიდევ მინდა აღვნიშნო, რომ ესეთი დღეები უფრო აძლიერებს, აღვიძებს სიყვარულს, როგორც
საქართველოს ხალხის მის ძილძველ და ახალ დიასპორას მიმართ, ასევე დიასპორაში მაცხოვრებელ ქართველებს, ბავშვებს, მოვალთაობას თავის სამშობლოს მიმართ. უკვე 20 წელზე მეტია ჰერეთში ქართული კულტურის, ქართული ენის ფურჩად ქცეულა ალიბეგლოს ილია ჭავჭავაძის სახელობის თეატრი, რომელიც უდიდესი პოპულარობით სარგებლობს იქაურ ქართველებში. მას სახელმწიფო დრამატული თეატრის სტატუსი აქვს მინიჭებული. თეატრი ქართულ კულტურას და ქართულ ენას უდიდეს პოპულარიზაციას უწევს და სამშობლოს მონადრებულ ახალგაზრდებს ქართული კულტურის სიახლეებს თავაზობს. მათი ყოველი სტუმრობა საქართველოში უდიდესი სიხარულის მომნიჭებელია. ქართულ ფესვებთან შეხება კი გამორჩეულ სიხარულს მანიჭებს. კარგი იყო ძალიან, დიდი სტიმული იყო ჩვენთვის. ძალიან განვიცდით, ძალიან განვიცდით, მაინც დაკომპლექსებულები ვართ ენაზე, ძალიან გვეხარია. საქართველოში კი განსაკუთრებით. ჩვენ ერთ მაცხოვრებლებს გვაქვს სამი რამ, რაც ესე ვთქვათ, მოკავშირებს საქართველოსთან ენა მამული სარწმუნოება. ეს პირველი და მეორეც აქ ჩამოსვლით ამ ადამიანებმა კიდე ერთხელ შეახსენეს საქართველოს, რომ ისინი არ არიან სხვები, იმიტომ რომ ისინიც მართლაც რომ საქართველოს ეკუთვნის და უბრალოდ ამით უმეტესობა არ იცის მათ შესახებ და უნდათ რომ კიდე ერთხელ შეახსენონ. ამ რაღაცა პატარა სპექტაკლით გაახსენონ თავი. და მე ვფიქრობ, რომ ეს მნიშვნელოვანი იყო და ჩემი თხოვნა იქნება, რომ მომავალში გაითვალისწინოს დიასპორამ და ასევე სხვადასხვა ორგანოებმა, რომ ეს ხშირად მოხდეს. და ძალიან დიდი სასიხარულო მოვლენა არის, რომ ალიბეგლოს თეატრი ჩამოვიდა ჩვენი ისტორიული ჰერეთიდან, საინგილოდან. მე ვნახე ჩემი ძველი მეგობრები, ისინი ჩვენ მოვიწვიეთ და ძალიან მიხარია, რომ ჩვენი თანამშრომლობა გრძელდება. და პულსაციის შეგზნება ქართველობისა, სადაც არ უნდა იყვნენ ისინი, ეს იქნება საინგილოში, ეს იქნება ევროპის ქვეყნები, ამერიკის თუ ასე შემდეგ. და ძალიან გახარებული ვარ იმითი, რომ ამ 4 დღის განმავლობაში უაბრალმა ქართველმა თქვა ფრაზა: ჩვენ ვიგრძელით, რომ ჩვენ სახელმწიფო ჩვენ ვახსოვართ, ვიგრძელით, რომ საქართველოს ჩვენ ჭირდებით, იმიტომ რომ ჩვენ არაერთხელ გავუსვით ხაზი ჩვენი საქციელი და ჩვენი გულწრფელი ქმედებით, რომ მართლა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ყველა უცხოეთში მოღვაწე ქართველი. მათი წარმოდგენები, მათი ხედვა, მათი კრიტიკა, მათი თანამონაწილეობა და მათი ნიჭი და მათი აზრი და ესენი არიან საქართველოს შვილები დისტანციას და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველა ჩვენგანის, ეს იქნება უცხოეთში მყოფი ქართველობა, ეს იქნება ლოკალური ქართველობა, მთავრობა, ყველა ერთად შექმნით ისეთ კეთილდღეობის მაღალ ხარის, რომელიც იქნება ძირითადი ინდიკატორი ქვეყანაში ღირსეული დაბრუნებისა. სწორედ ეს საოცარი სიხარული იგრძნობოდა 16 ოქტომბერს სიღნაღის თეატრში, სადაც ქართული დიასპორის კვირეული სწორედ ალიბეგლოს სახელმწიფო დრამატულმა თეატრმა დაასრულა. დასრულდა სპექტაკლი და ყველა საკუთარ სახლს დაუბრუნდა, თუმცა დარჩა ფიქრები. ფიქრები სამშობლოზე, რომელიც საკუთარ შვილებს საკუთარ მიწას ელის. ჩვენ ყოფს საზღვარი. ეს ბილს არ ნიშნავს, თუმცა შენ საკუთრებული საქართველოა.